ისმენ და Google-ის აქციებით ვიყიდე, მაგრამ იყიდე, მე რა თმინდა ეგე წვილმანებზე რატომ ირეკავ, გამაგებია. ხო, და იყიდე და ის ქარხანა ძიღი 200 მილიონი, ხო. ხო და მორჩა რა. გადამრევს ეს განცი, რა ებზე მინეკავს გადამრია რა მოკლედ. როგორ ხარ გივიკო? რა ვიცი, არამის. აა, ეს ახალი ნახატები იყიდე? ჰმმ. აა. ეს ვან გოგი? ის სალვადორ დალი. ვან გოგის ნახატს რო არ გავსა ეს? აა, ეს სალვადორ დალი, ეს ვან გოგი. ამერია ეთყობა. ნუ რა მშვენიერობა. გივიკო, დედა ჩემის დაბადების დღე მოდის და რა ვაჩუქო? რა ვაჩუქო და უყიდოთ ბორჯომი და ვაჩუქოთ. რა ბორჯომი გივიკო? ბერავს ბორჯომი, არ იცი გაზიანს არ სვამს ქალი. ბოთზე კი არ გეუბნები, გოგო, თელი ხეობა უყიდოთ ქალაქი. ბორჯომის ხეობა? ბორჯომის, ხო. გახსოვს შარშან ბაკურიანი რომ უყიდე? მერე. მერე უგდია ათოვს აწვიმს, ყურადღებას არავინ არ აქცევს, კაციშვილი პატრონი არ ახავს. გამსხვდა მოვიფიქრე. გივიკო. აა, რძე წავიდა. რა წავიდა? რძე. და რატო წავიდა? არ ვიცი, მილებს თუ ძროხებს ცვლიან ზუსტად. არ ვიცი. ყარაუშავს კაი მოგვარით მაგაც. ბავშვი ლაშვებს სანდანე მაგი. ბავშვი კარგად არის. ხო იცი, თავი რო სტკიოდა, მეთქი ამდენი სწავლისგან, წიგნების კითხვისგან, მივიყვანე ექიმთან და ჰაიმორით. რა ო? ჰაიმორით. ბავშვი. ე! ჰაი მოვიდა. დედა, ჩავაბარე. დედი დონაცალი, საჩაა. კეპეიში. საჩააბარე. კეპეიში, რა? ფაიმე ცუდად ამარ მიშველეთ. ცუდად ამარ. ფაიმე მიშველეთ. ფაიმე ძალიან ისტერიკაში ვარ ახლა მიშველეთ. საჩამარე ბიჭო. გეპეიში. გეპეიში როგორ ჩამარა მიშველეთ ცუდად. გოგო გეპეი არ გახშენს დამთავრებული რა. მაგრამ მე რო ვისწავლობდი იცი გეპეიში, აი გეპეი რო გეპეობდა. აი რა ახლა. საერთოდ ეგ გეპეი რა არის გამაგებელი. გერმანიის პრეზიდენტების ინსტიტუტი თუ რა? რა გერმანიის პრეზიდენტები? შაურმებთან რო არის გეპეი, როგორ არის? სანარი მამა? შაურმებთან, რა გჭირ? აი, რა გამი? ალო. ხალხს რა ვუთხო? მილიონ ნახევარი გადარიცხე პინგპონგის ფედერაციის სახელზე. რა პინგპონგის ფედერაცია? ჩვენ ენა გვყავს ლაოსს, ხო ყავს და ლაოსში გადარიცხე მე. ამა ამა ხო გადარიცხე სა საკეთე რა პინგპონგს და რა ნერვიულდები ასეთ საკეთე ხედა რა გაკეთე აი დაწყნარდი რა ეხლა წერდი რა ახლა რა ჩდება რა აუ აი 2250 ლარი წელიწადში რა წელიწადს კი არ გეუნები თვითონ გეპეი რა ჟდება შენობა რო გაგიკეთო გაგირემონტო და პროფესორ მასწავლებლები ჩამოგიყვანო და ისწავლონ მაგრამ შენ და შენ მადამ ხო მომკალით საერთოდ რა იმან შარშან სასოფლო მარემონტებია და ჩამომაყვანია ეს დღეს შენი ბენტლის უნდა მათხოვ რა და გასაღები მომემე შენი რა უყავი ჩემი გიორგის ვაჩუქე რა ვინ არის გიორგი გიორგი мама რა გიორგი გაჭირებულები რო არიან გიორგი, ჩემი ძმა კაცი როგორ არის ისი? რადისონში ოცხოვრობს. ისთვის მადლია. мама, გასაგებია რომ მეგობარს უნდა დაეხმარო გაჭირებულს და ის მომისმინე საერთოდ შენი ხრეს რო ვიყავე მე კაპექს კაპექსზე ვაწებებდი რა და ბანკში მიმქონდა და მე აი ბანკშიც არღებულობდნენ რა. და რატო არღებულობდნენ ბანკში? დაწებებული კაპიკიანი ვის რა თუნდა და ბანკში. გირიკო 20000 დოლარი მჭირდება. რადგინა 20000? შენ რა კუშებს იძახი ხოლმე? მე 10000. შენ არ გელაპარაკები. რადგინა? ნანას გარდაეცვალა мама და გოგოები კრიბავთ ფულს. საწყალი რა შემეცოდ, მაგრამ 20000 რა ამა. გამოსვენება არის კანარის კონძულებიდან. უყარდა ხო ციცხონები, წირიჯდება. სლავა ხო, კაი, აი. მე უნდა წავიდე გივიკო. მილანში მივდივარ შოპინგზე. სა შოპინგოთ. დამიტოვე რა გეხვეწები ფული რა. არა. ხო და დამიტოვე რა არა. წადი. ხო არაფერი გინდა ჩემგან. არაფერი, მე საღამოს აქ იყავი ვახშამზე რა. აა, საღამოს უნდა დავბრუნდე? ხო.
ესე იგი თვითრინავით ვაპირებდი წასვლას, მაგრამ თუ საღამოს უნდა ვიყო, მაშინ რაკეტით წავალ. კარგი, ხოლმე საღამოს. ეგა ناسას დამაკავშირე. მომის მე მამაშენზე ვარ გაბრაზებული ძალიან. აი რა გაბრაზებული? გაბრაზებული ვიცი ხოლმე. რატო ხარ გაბრაზებული? მომის მე ჯერო დაალე მამა და აპათოლოგებ გამაგები. მე შეხო დაგიქირევე კაცი სპეციალურად, ვინც უნდა გააპათოლოგო შენ მაგივრა. დაალე შენ ის გააპათოლოგებს. ვერ აპათოლოგებს და რა გავაკეთო ეხლა? და ცოტა ნორმალური. მა ასჯერ გითხარი мама, უკვე შვილიშვილი გვინდა მეც და დედა შენსაც, мама რა. ვინა ხარ შენი მოსაწონი რითარ დაიბადე? ობამას გოგო შენ არ მოგწონს. მერკელის დიშვილი არ მოგწონს. კონდოლიზა რაიზი ვაფშე უბროსია ჩემზეო. რა გინდა მაინც და მაინც ჩაგლაგან ჩაკიას გოგო უნდა მომიყვანო ვეგაცაზე. ვაფშე არ მომყავს არავინ. მოიყვანე мама, მოიყვანე ვეგაცა ხო შეიძლება. მოიყვანე мама, მოიყვანე. მილიარდელი არ მინდა, მილიონერი იყოს ზოგოდ, მოიყვანე мама. მოიყვანო ხა შუაღამეს დაცხრიალდი. აი დამშვიდი და ეს ქონება. დამშვიდი მოიყვანე мама. აი ფურზულები ჩემი ვისია, აბა мама, ვისია, შენია, შენია, мама, დაჯექი, შენია, мама, ცუდა დავარ. ყაჭიუკი ბიჭო, მოიყვანე ბიჭო. ვაიმე დედა ცუდა დავარ. აი ციხო, ყოველსაღამო წამოგივდის რა. აღარ შემიძლია, აღარ შემიძლია რა. მოვიყვან ვიღაცას. ვაიმე დედა, მომიყვანე მილიონი. აი მივდივარ, მივდივარ, დაწნა, შო მივდივარ. მომიყვანე ცუდა დავარ, აღარ შემიძლია. აი მოვედი ფრომელი სალამი ალამი. როგორ ახარ გივიკო გენეცოლე. რა გინდა ვახუშტა მითხარი რა. რა გინდა? რაღაც ვერ ახარ ხასიათზე მობილო ავტომობილო რა ხდება? თავი დამანებე ხო შეიძლება რა. კაი ძმის გულოში გულო. რაზე საუბარ? მომისმინე. გისმენს მაკაცო სამკაცო. ჩემი ცოლის ნათესავი ხარ და მუშაობ ჩემთან. ის მაძმა ჩემისო კი? ხოდა არ მინდებს თენლი ცხოვრება, გარითმული საუბარი ხო შეიძლება ნორმალურად რომ მომართო ადამიანზე. ну рад ეს რითმები ზვაკაცო სამკაცო ცხრა კაცო არ მინდა. კაი, კაი ძმობილო. ავტომობილო. ისა. წავედი ახლა მე ჯიგარო ფიგარო და რავი, რამე თუ გინდა დამაბარე ახლა რაც გინდა, რავი. ხო, კაი მზარეულ შეუარე და უთხარ რაღაც მაიონეზი უნდა თუ რაღაცა და თუ რაღაც. ხო, რამდენი? კიდე რა. რამდენი გინდა? რავი, 1-10000 წამოიღე რა. 10000 რა გვინდა გოს? აკ ორის გულის თუ ხوار შეხვარ მაღაზიანში. ხო, კაი ხარში რა ზეს აუბარ. ხო, ისა პური გვითავდება კიდევ რა და პურის ამბავზე რა ვქნათ? ხო და პური იყიდე ხო პურის რომელი თეთრი სერი? თეთრი. დიდი პატარა. პატარა ქარხანა იყიდე პატარა, თორე მე ფუჭდება და უბდება და ყრით რა. პატარა ქარხანა იყიდე, აი. კაი გივი გენავე, კაი გენეცვალე, კაი გავარდი აბა. დაავდო ხაკასაო. მოსამსახური სად არის დაუძახე? მე ზახთით ბატონო გივი. ხო, სადილობის დროა და სადილი. ბატონო გივი, სადილი მზად არის, უბრალოდ სტეიქს დააგვიანდება 5 წუთით. რატო აგვიანდება სტეიქს? ის ნიუ-იორკიდან დაარეკეს, რომ აუამინდობის გამო თვითფრენამა დაიგვიანა აფრენა და უბრალოდ 5 წუთით მეტი არა. ბატამრევენ ხო კარგი. და მანამდე რამას ხომ არინებებთ? კარგი, წყალი მომიტანე მაშინ. წყალი კი ბატონო. წყალი რომელი გნებავთ? ტიბეტის წყაროების. ტიბეტის. ტიბეტი. ერთი წყალი ტიბეტი. აჰა. მოვედი შრომელი, აბა პური მოვიტანე რა, გივი გენაცოლე. რა პური მოიტანე? $6000 მივეცით. რა ამავე ერთი პური $6000 ამაგე. გივი გენავე ახლა ეს სვაროსკის ფლებითაა, მორთული ის უბრალო პური არ გეგონო შენ რაც. თან გულს უხდება პირველია გულისთვის. იზა, ის უხდება კიდე, ფეიხოა და სვაროსკი. ხო, კარგი იყოს რაც არა ახლა ეს. ხო. იზა, გივი სვენავე, ცოტა კი მერიდება ახლა, მაგრამ რაღაცა ხო იცი იქ სახლი მახლი ბავში დაშტი რაღაცა თავისებური ხარჯები მაგ და პატარა ფულის ის რომ გამომიყო თავისებ ა ხო კარგი ხო კარგი მოგცემ ხო რაღაცა ა მომცემ წინასწარ ხო ა ძალიან დიდი მადლობელი ჩემი ცოლის ახლობელი გენოცოლე გენოცოლე რა ჩემ მომისმინე ერთი წუთი მე რა გთხოვ ის მაკაცო სამკაცო გისმენ მომისმინე ბიჭო ასჯერ გითხა ჩემი ცოლის ნანთეს არ გეუბნები არაფერს ხო
და კიდე რამინდა რო გითხრა, აი ჩემ ბენტლიში მივეცი 2 მილიონი დოლარი სპეცზაკაზია. გენაცოლე, კი ბატონო. ხო და უკან რო ნიკელის ასუებით მიმიწერე ვახუშტა. ხო. ბენტლიზე მოადრე ის გადააგდე აქ. ხო არა, რა ვიცი, ვიფიქრე ხო გივი მეთქი აქეთ ვახუშტა, მე აქეთ ვახუშტა მინდო და რაღაც გამელამაზებინა. მოვაძროფ, არა პრობლემა, მივაწერ გივი გივი ავა ავა, რა ზესაუბრი. რა გივი გივი ავა ავა. კარგი ხო გივი გენაცოლე ჯიმიზე ნაკლები არჩენ არა ხარ მე მგონი რა ვინ არის ჯიმი ბატონო ჯიმი ჯიმი აჯა აჯა თუ გივი გივი ავა ავა დიდი ამბავი იქნება ყველაფერი იქნება გივი ნუ გამიბრაზდები ყველაფერი იქნება კარგი ჯიგარო ფიგარო უცებ ახლავე გივი ბიზნეს პარტნიორია თქვენთან მოსული რესტორნებთან დაკავშირებით და კი ბატონო მობძანდით გამარჯობა. გულგანო გამარჯობა. გამარჯობა. მოკლედ ბატონო გივი, რაც შეეხება ჩვენს ბიზნესებს. ფანტასტიკურად არის ყველაფერი მარტო ამ თვეში. 10 მილიონი მოგება გულს, ხვდებით ეს რას ნიშნავს? ეს არის ფანტასტიკური რაღაც. ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს ჩვენი ბიზნესები ახლა ცოტა უფრო გავაფართოთ, ეს 10 მილიონი უფრო სხვა ბიზნესებში ჩავდოთ. Да, ამის შემდეგ უკვე ახალ ფულს ხოხდებით? ხო. კარგი, გასაგებია. ეხლა მე რა მინდა რომ გითხრათ რა. ეს თლიანად ეს თუ ქსელი არ განმოვითარეთ, ახლა უბრალოდ ეს იქნება ძალიან მიზერული იქნება. ახლა 10 მილიონი და 20 მილიონზე ვერ დავიწყებ ჩვენ რაღაცებს ახლა. თელესოფლის მასშტაბით უნდა განმოვითაროთ ეს ქსელი. დიახ. ხო და მოკლედ საბჭო რო შევიგრიბებით რა ეს საკითხი დავსვათ და უფრო კონკრეტულად გავიაროთ ყველა ეს თემა რა თავიდან ბოლომდე გავიაროთ ყველა ეს თემა. დიახ, საბჭოზე გავიაროთ. არის მაშინ ხდომაზე შევხვდებით. მე თავს აღარ შეგაწყენ. ვო. კარგი ბრძანდებოდეთ. კარგად იყავით. ნახვდის. ალბათონო? დაი მოხო. ხომ გამზადებული ხარ? გამზადებული ვარ რა. წავედით ოპერაში. რა ოპერაში წავედით? ახლა გეხვეწები, დღეს არის სერიოზული ფეხბურთი და უნდა წავიდე. გივიკო, ხო შეგვირდი ოპერაში წავიდე. რა შეგვირდი რა, გამაგები ახლა რა. ხარი ოპერაში. კარგი, თხოვ ახლა დღეს წავიდეთ ფეხბურთი უყუროთ ერთად, ახლა არ გადამრიო. აბა შენი ოპერაში წავიდეთ. გეხვეწები რა, იმ დღესაც ხვილად ამხელა გზაზე ავსტრალიაში გადამაფრინე ლეღვის საჭმელად. ნუ გამაგა, ხო არ შეიძლება. აბა რო შეგვირდი გივიკო. რა შეგვირდი ფეხბურთია დღეს სერიოზული ეს იგი არ მოდი ხარ? წავიდე, არა ვერ წამოვა. მე წავალ მარტო ოპერაში. ხოდა წადი მე. ხოდა წავალ. ხოდა მე წავალ ფეხბურთზე რა, თავიდან მომი. დავაი, დავაი, მიდი, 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 ბიჭო, მიდი. დავა. აუ, რა საგეთებ ჩემი? რა საგეთებ? ვაფშე გაქიდი ბიჭო შენ. Yeah, that's what's my